Dabrundit Vagzelevt, Saubars, ერთ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან ფესტივალზე, რაც მთავარია რეგიონული თეატრების ფესტივალზე და ბექა ჯუმუტია ფესტივალის მენეჯერი არის ჩვენთან. Სტუმრად ბექა, მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა რომ მოხვედით და აი იწყება 1 აგვისტოდან ეს ფესტივალი 7 აგვისტოში ჩათვლით იქნება ორ ქალაქში გადანაწილებული ეს არის სენაკი და ეს არის ფოთი და ახლო-მახლო რეგიონებში მყოფ ადამიანებს ნამდვილად გირჩევთ რომ არ გამოტოვოთ ეს სპექტაკლები, მასტერკლასები, ვორქშოპები რომელიც უხვად იქნება წარმოდგენილი და ასევე აღსანიშნავია რომ წელს შექსპირს ეძღვნება ხო შექსპირის პირველი გამოცემიდან 400 წლის საიუბილეო თარიღს რით იქნება წლევანდელი ფესტივალი გამორჩეული მოგესალმები ნიკა მივესალმები თქვენს მაყურებელს ხო როგორც აღნიშნე ჩვენი ფესტივალი წელს მთლიანად შექსპირულია ესე ვთქვათ და ეძღვნება შექსპირის პირველი ფოლიოს 400 წლის თავს ანუ პირველ გამოცემას ეს ფოლიო არის ხარის ტყავში გახვეული წიგნი, სადაც არის შესული ყველა მისი პიესა და რომ არა ეს ფოლიო, ძალიან ბევრი პიესა დაკარგული იქნებოდა შექსპირის. Და მთელი მსოფლიო თეატრალური საზოგადოება აღნიშნავს ამას და ჩვენ ფესტივალით ვეხმიანებით ამ ამბავს, ესე ვთქვათ. Და საინტერესო პროგრამა გვაქვს წელს ჩვენ ფესტივალი გაიხსნება 1 აგვისტოს სენაკში, იქნება პრემიერა, სენაკის თეატრი წარმოადგენს შექსპირის უკვდავ პიესას რომეო და ჯულიეტა, მისი რეჟისორი არის ვახტანგ ნიკოლავა. Შემდეგ სტუმრის სტატუსით ორში იქნება მოზარდ მაყურებელთა თეატრი, ასევე თოჯინურ სპექტაკლს ოტელოს წარმოადგენს და ყავს ასევე უცხოური დასები ირანიდან, იაპონიიდან და სომხეთიდან. Ძალიან საინტერესო სპექტაკლი აქვს, სხვათა შორის ირანელებს შექსპირის კორიოლანუსი. Მე მგონი შენ უკეთ იცი, მე არ მახსენდება რომ რაღაც ჩვენთან დადგმული ან განხორციელებული ყოფილიყოს ეს პიესა, საკმაოდ საინტერესო. ხო, საკმაოდ საინტერესო სპექტაკლია. Ასევე სომხები წარმოადგენენ ჰამლეტს, ეს იქნება პანტომიმის სტილში გადაწყვეტილი ჰამლეტი, სპექტაკლს ვქნებ თამაშობთ ჰამლეტს, ესეც პრემიერა გამართება. ეს ირანული დასეხო არ არის, ვინც წითელ ქუდა წარმოადგენს. არა, აბსოლუტურად. მასოს საოცარშთაბეჭდება. კი, ძალიან კარგი დასეხო არის, სხვა აბსოლუტურად სხვა თეატრია. სომხები ესე რომ წარმოადგენენ ჰამლეტს და იაპონია დაგვს. Და იაპონიას აქვს ასევე საკმაოდ საინტერესო სპექტაკლი, მეფე ლირის მიხედვით გაკეთებული ქალიშვილები, ასე ქვია სპექტაკლს. Და როგორც გამოყენებული ესე ვთქვათ შექსპირის მეფე ლირი, ასევე გამოყენებულია იაპონური იგავარაკები აი ამ თემასთან დაკავშირებით და საკმაოდ საინტერესო ფორმა აქვს ამ სპექტაკლსაც. Კიდევ რისი თქმა მინდა, ჩვენი ფესტივალი გამოირჩევა წელს მასტერკლასების სიუხვით და მინდა გითხრა ნიკოლოს, შენც თვალყურს ადევნებ, უკვე 19 წელიწადია ეს ფესტივალი იმართება. Da, practicuat პირველები ვიყავით ინს დავნერგეთ ფესტივალზე მასტერკლასები, იმიტომ რომ ჩვენ ყავდა ადრე ჩამოყვანილი იტალიელი რეჟისორი და პროფესორი კლავდიო დე მალიო, ვინც ლიეტუვიდანაც იყო. ლიეტუვიდანაც ყავდა ჩამოყვანილი ამერიკიდანაც და წელსაც ასე ვთქვათ, ავიღეთ გეზი აქეთკენ რომ მასტერკლასები ჩატარებულიყო შექსპირის თემაზე, იქნება მასტერკლასები როგორც ასე ვთქვათ თეორიულ ნაწილში, ასევე იქნება პრაქტიკული მასტერკლასები და პრაქტიკულ მასტერკლასებს ჩაატარებენ ამერიკიდან მოწვეული რეჟისორები და პროფესორები. ესენი გახლავან ადრიან გიურგეა, მისი მეუღლე სიმონა გიურგეა და ასევე პირველად ჩაატარებს საქართველოში ახალგაზრდა რეჟისორი დიმიტრი ტროვიანოვსკი, წარმოშობით უკრაინელია, მაგრამ ამერიკაში ემიგრირებული რეჟისორი და პროფესორი, ბრენდის უნივერსიტეტის პროფესორი გახლავთ, საკმაოდ საინტერესო რეჟისორია და აი ეს ხალხი ჩაატარებენ ჩვენი ახალგაზრდა მსახიობებისთვის მასტერკლასებს. ბექა, აუცილებლად მინდა აღვნიშნო ფესტივალზე, როცა ვსაუბრობთ, ის მნიშვნელოვანი კონტექსტი, როდესაც ფესტივალმა დაიწყო ცხოვრება 9 წლის წინ, ხო? რიგი რეგიონული თეატრები საერთოდ გაჩერებული იყო და მე ვალდებულება გაჩნდა რომ რაღაც ერთი სპექტაკლი მაინც ქონოდათ რომ წარმოეჩინათ ამ ფესტივალზე და ამ ახარ მინდა უბრალოდ დავასახელო ეს თეატრები მაგრამ ამ ფესტივალმა აიძულა რომ შემოქმედებითი პროცესი გაჯანსაღებული იყოს სხვათაშორის ერთ-ერთი თეატრი სწორედ სენაკის თეატრიც გახლავთ რომელიც ძალიან ისე იყო და დღეს ერთ-ერთი გამორჩეული თეატრია რეგიონულ თეატრებს შორის სენაკის თეატრი და ვახოს იქ მისვლით რაღაცა რამდენიმე ძალიან საინტერესო სპექტაკლი ვნახე და დარწმუნებული ვარ ახლა პირველში ეს პრემიერა რომელიც თქვენ ფესტივალის გახსნას ეძღვნება რომეო და ჯულიეტა ძალიან საინტერესო იქნება. დიდი მადლობა ნიკოლოზ რომ ეს აღნიშნე, მართლაც ესე იყო 9 წლის წინ პრაქტიკულად იცით თითქოს შეჩერებული იყო რეგიონული თეატრალური ცხოვრება და რაღაცნაირად ჩვენმა ფესტივალმა ეს სტიმული მისცა ამ თეატრებს და სწორად აღნიშნა რომ სენაკი ერთ-ერთი მაგალითი იყო და სხვათა შორის მინდა გითხრა სენაკს არც ერთი წლის ფესტივალი არ გამოუტოვებია რომ რაიმე სპექტაკლი არ წარმოედგინა და ეს ძალიან სასიხარულო რა თქმა უნდა და მინდა ესევე აღნიშნა რომ წელს იყო ძალიან დათვი რთული
tuli teatralul zapchuli, să tot ca festivalul evita tur tuli da, este un festival zapchuli sezon, să tot ca tahulabs da aguir bineps regionul teatralis festival. Arsile, pe visa obrotam festival za darvach se not ninil ciangoi, dar tu istam puț nebel sam ca trucam zhanil da solis ciand, cu el romit smart, ai casa o țară și romita da energie, tragat ai tia sahlisi, o dați ca buli, nu merși, cheli cu lis probleme, smog va rebit, tam tavre buli, tu îți prinavi bilete, tu matare buli, ți-a sfot samo stres. Da, mi care ero ninelim șezulor, tulița li conda masan, centui zaza, zan, zuir, pa este din Diana Clisia, zaza, hir seba si si tu sos, hasu, arcert, cel sarcea modio de festival, zan, și eu nu Pela da, dizda, șenge, avau magatala, aragel solis festival ze da, dizda, sam tu harot cel spiru, elat ninele su ca zaza scarișe, muuc, eu sunt festival, da, mi care ero argat, da, da, es tradiția cărțel de bada, ninele rogori kneba, cel sarmut, ca rogori manageri tu, handahan spectac, stama șop, da, handahan. Ninele, rogori spoge, se ne bata, sam festival, sam hotar, sam zvaneli, misi ideea, zoga da, sam festival, da, puz ne bada, cel sa tratcom, da, activura, da, li chartul, cola, mi-o heda, mi-aș arăta cine a xen, rom zimet să-l condam băs, mai târziu izuva, tavita, aris formașida, aizu. Premiera camușa, zâlia sa interesul. Da, chiar premiera e tamușa, cum ai tu mai nișul este aici, da, ai aizuva, tavita, uite, chiar zustat informașia, la trecut cine a xen, da, coala persa controlează, coala pris sacmis curșia, da, nu, aris festivali se zucat, tia sahlis. Vechi utratim halc, vise ca interesat, sam romil me spectacle, masterclass, workshops, monetele, bismi, hai, bai, spectacle, nu ce ulebri, idiam bilet, da, mă uim, magre, mai workshop, da, masterclass, psahio, bebistu, sarim, holo, studente, bismi. Uite, ce gurari, practicul, masterclass, bebistu, holo, psahio, bebistu, sad, cum am, da, da, aris teoriul inațiili, masterclass, bebistu, sad, psul, oleps, ne bismi, psul, oleps, uțile, da, estron, ca ne sa interesa masterclass, bebistu, ne-am indat, cu ea, unii, no, ori, sti organizații, har și dgoma, ce un festival. Eu alesem martesaris Mihail Tumanishvili's fondi, Kalbatoni Mananantadze da asave Sakartvelos Shakespeare's asotsiatsia Kalbatoni Mananasashvili, romelsats ekneba zalyan saintereso es teoriuli master, ori Manana, saintereso teoriuli masterclass-ebi da asave ikneba amerikeli profesori Charles Fairbanks-i da masats aks zalyan saintereso es vtkva teoriuli masterclass-ebi, ase ro teoriul masterclass-ebze aris dasreba tavisupali da qvela sheuzlia da aestros da senakshets da pochis da praktikul masterclass-ebze kholod ratkma unda dar în ideea de regiuni psahiobe, vin ce-i dau să-ți stau cu aneta, teleșui de trismanzil, ce-i dau să-ți stau cu aneta, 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 ce-i